კოალიციის გურჯაანის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი მარინა ბერიკაშვილი კი მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა და თანაგუნდელებთან ერთად სოფელ ძირკოკის მოსახლეობას შეხვდა. მარინა ბერიკაშვილმა ადგილობრივი სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის დასაქმების და ძირითადად იმ პრობლემის საკითხებზე ისაუბრა, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. ბატონმა ბიძინმა ივანიშვილი 1 მილიარდიანი ფონდი. მოსახლეობას ვესაუბრებოდით ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე, იმაზე, რომ ჯანდაცვა ყველასათვის უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ეს შეხვედრა საჯირო არის არამარტო ამ სოფლისთვის, საერთოდ საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ უკან წავედით. არაფერი, არავითარი წინსვლა აღარ აქვს ჩვენ.